ეს არის ახალი ექვსი პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბები. დაუბრუნდით, სირიის ოპოზიცია გაეროს სამშვიდობო მისიას ეჭვქვეშ აყენებს. ხელწერტილში გაეროს ახლად დანიშნული საგანგებო წარმომადგენელი კი ნაადრევი განცხადების გამო იხდის ბოდიშს, სადაც პრეზიდენტ ბაშარ ასადს გადაგომისკენ მოუწოდა. ბრაჰიმი აცხადებს, რომ ოპოზიციანანის შეხედულებებს ითვალისწინებს, თუმცა მიიჩნევს, რომ ასადის გადაგომისკენ არ უნდა მოეწოდებინა. ვიჩქარე, რადგან პრობლემას ოპოზიციანანი ვიდღრმად არ ვიცნობ, განაცხადა დღეს ბრაჰიმმა. შეგახსენებთ, რომ სირიაში ასადის რეჟიმსა და მეამბოხე ოპოზიციას შორის უკვე 17 თვეა სამხედრო დაპირისპირება მიმდინარეობს. შეტაკებების გამო ადგილობრივი მოსახლეობა ცხელწერტილს მასობრივად ტოვებს. იმაჩნია, რომ ლახდარ ბრაჰიმი წარმატებული დიპლომატია, თუმცა ჩვენ დღეს ამ საკითხზე სასაუბროდ არ შევკრებულ ვართ. სასწრაფოდ უნდა მივიღოთ ზომები, რათა სისხლის ზღვა შეწყდეს. ჩვენთვის მთავარი სირიელთა აზრი და მოთხოვნებია. პარალელურად სირიაში გაეროს ოთხთვიანი სამშვიდობო მისია დასრულდა. საერთაშორისო დამკვირვებლებს მანდატი ოფიციალურად შუაღამით ამოეწურათ. მისიის შეჩერების მიზეზი ქვეყანაში ძალადობის მატება და ოფიციანანის სამშვიდობო გეგმის ჩავარდნა. საერთაშორისო ძალისხმევის მიუხედავად სირიაში შეარაღებული დაპირისპირება ამ დრომდე არ წყდება. სამთავრობო ძალებმა ალეპოს ერთ-ერთ დასახლებაზე მორიგის საჰაერო იერიში მიიტანეს. სოფლიოს ყველაზე ცხელწერტილში გაეროს სამშვიდობო მისია შეწყდა. უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებით გაეროს 300-მდე დამკვირვებელი სირიის ტერიტორიას ამ კვირის განმავლობაში დატოვებს. დამასკოში გაეროს 30-კაციანი ჯგუფი განაგრძობს მუშაობას. ექსპერტები, სამხედრო მრჩევლები და ადამიანის უფლებების დამცველები ვითარებას ადგილზე შეაფასებენ და პოლიტიკური კონტაქტების შენარჩუნებას შეეცდებიან. სირიაში გაეროს სამშვიდობო მისიის მთავარი ფუნქცია ცეცხლის შეწყვეტის პროცესის მონიტორინგი იყო, თუმცა კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება არც სირიის ხელისუფლებას და არც ოპოზიციას არ უცდია. მისიის ხელმძღვანელმა სისხლის ზღვაზე პასუხისმგებლობა ორივე მხარეს დააკისრა. სირიაში კი ამასობაში ყოველდღიურად მსხვერპლის რაოდენობა იზრდება. ოპოზიციის ინფორმაციით, ბოლო ერთი თვის განმავლობაში ყოველდღიურად 150-ზე მეტი ადამიანი იღუპება. გასულ ღამეს სამთავრობო ძალებმა მორიგის საჰაერო იერიში ალეპოზე მიიტანეს. სამიზნე მშვიდობიანი მოქალაქეები იყვნენ. All family go away. შენობა დაცლილია ასადის არმიის თავდასხმებით შეშინებულმა ოჯახებმა. სახლები დატოვეს. სამთავრობო საჰაერო ძალებმა ორი ბომბი ჩამოაგდეს, რამაც შენობა მთლიანად გაანადგურა. თავდასხმას ერთ ოჯახში ორი გოგო ემსხვერპლა. ნანგრევებში დაღუპულთა ძებნა გრძელდება. სირიაში 17 თვიან შეიარაღებულ სამოქალაქო დაპირისპირებას 20,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ქვეყანა უკვე 10,000-მა მოქალაქემ დატოვა. მეზობელ თურქეთს 70,000 სირიელი ტოლვილი აფარებს თავს. სამხრეთ კორეის მართულმა კონსერვატიულმა პარტიამ მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარი კანდიდატი წარადგინა. ის მოკლული დიქტატორის შვილი პარკ გეუნჰაია. მისი მამა ქვეყანას 1969-79 წლებში მართავდა. გეუნჰაიმ წინა საარჩევნო პრაიმერში 84% დააგროვა და 4 კანდიდატი დაამარცხა. 93 წლის შემდეგ კი მას პრეზიდენტის რეზიდენციაში დაბრუნების რეალური შანსი გაუჩნდა. გეუნჰაი უკვე შეხვდა ამ მრჩევლებს და ისაუბრა დასაქმებაზე, კეთილდღეობასა და ჩრდილო კორეასთან ურთიერთობებზე. შეგახსენებთ, რომ გეუნჰაი პოლიტიკაში 1997 წლის აზიის ფინანსური კრიზისის დროს ჩაერთო. ის საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებას უკვე მესამედ ცდილობს. ინდუსტრიალიზაციისა და დემოკრატიზაციის შემდეგ ჩვენი ხალხის ბედნიერების ახალი ერა იწყება. ჩრდილო კორეის პროვოკაციებისა და ბირთვულ საფრთხესთან განკავება ადვილი არ არის. რთულია ჩრდილო-აღმოსავლეთ აზიაში წესრიგის დამყარებაც. კრიზისი და გაურკვევლობა ახალ ლიდერს აჭიროებს. მე პარკ გვენჰაი არასოდეს შევეგუები ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და უსაფრთხოების შეურაცხყოფას. ეგვიპტის პრეზიდენტი ოფიციალური ვიზიტით ირანში ჩავიდა. BBC-ს ინფორმაციით, მუჰამედ მურსი ეგრეთ წოდებულ მიუმხრობელ ქვეყანათა ჯგუფის სამიტს დაესწრება, რომელიც აგვისტოს ბოლოს თეირანში გამართება. მურსი პირველი პრეზიდენტია ეგვიპტის ისტორიაში, რომელიც თეირანს ესტუმრობა 1979 წლის ირანის რევოლუციის შემდეგ. უცხოური მედია მურსის ვიზიტს ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობის დათბობის წინაპირობად მიიჩნევს. იაპონიასა და ჩინეთს შორის კი ტერიტორიული დავა გრძელდება. 10 იაპონელი აქტივისტი, რომლებმაც სადავო კუნძულზე იაპონური დროშა აღმართეს, პოლიციის განყოფილებაში დაკითხეს. იაპონური კანონმდებლობით ნებართვის გარეშე კუნძულზე ჩასვლა კატეგორიულად იკრძალება. შეგახსენებთ, რომ ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობა მას შემდეგ დაიძაბა, რაც იაპონიის მოქალაქეებმა სადავო ტერიტორიაზე იაპონიის დროშა აღმართეს. აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში მდებარე კუნძული უკვე მრავალი წელი ორ ქვეყანას შორის დავის საგანს წარმოადგენს.
ჩინეთში ბრიტანელი ბიზნესმენის მკვლელობაში ეჭვმიტანილს სიკვდილით დასჯამი უსაჯეს ბრალდებული ჩინეთის კომუნისტური პარტიის ერთ-ერთი ლიდერის ბოჰილაის მეუღლეა. ის ცნობილი ადვოკატი გუჰილაია. ამბობენ, რომ მკვლელობის მოტივი ფინანსური ინტერესი იყო. საქმეში ასევე ფიგურირებს მეორე ეჭვმიტანელი, რომელიც მოკლული ბრიტანელის ბიზნეს პარტნიორია. პროკურატურის ინფორმაციით ბიზნესმენი მოწამლეს. ცხედარი ქალაქ ჩინცინის სასტუმროში 2011 წლის ნოემბერში იპოვეს, თუმცა სისხლის სამართლის საქმე რამდენიმე თვის შემდეგ, აპრილში აღიძრა. ახალზელანდიას ავღანეთიდან სამხედრო კონტინგენტის ნაწილი გახავს. თავრობა აცხადებს, რომ მიზეზი ჯარისკაცების დაღუპვა არ არის. ახალი ზელანდიის პრემიერის ჯონ კეის განმარტებით, ცხელ წერტილს მხოლოდ მცირე სამხედრო ქვედანაყოფი დატოვებს. 2013 წლის შემოდგომამდე კი ავღანეთში ნაწილი მაინც დარჩება. შეგახსენებთ, რომ ამ გადაწყვეტილებას წინ ერთი კვირის წინ მომხდარი ინციდენტი უცხოდა. ამ დროს მოიარიშეების თავდასხმა 300-ზე ახალზელანდიელი ჯარისკაცი შეიწირა, მათ შორის იყო ერთი ქალიც. სულ კი ახალმა ზელანდიელებმა ავღანეთში შვიდი სამხედრო მოსამსახურე დაკარგეს. იემენის დედაქალაქში დაზვერვის შტაბზე თავდასხმის დროს დაღუპული სამხედროები დაკრძალეს. თავდასხმა ალ-ქაიდას უკავშირდება. თვითმხილველები ამბობენ, რომ ტერორისტებმა ჯერ სახელმწიფო ტელევიზიასთან ააფეთქეს სამხედრო მანქანა, შემდეგ კი დაზვერვის შტაბს ავტომატური იარაღიდან ცეცხლი გაუხსნეს. თავდაცვის სამინისტროს მონაცემებით, ამ თავდასხმის შედეგად 14 ადამიანი დაიღუპა, 7 კი დაიჭრა. ასევე დაზიანდა შენობის ნაწილიც. ისლამისტმა ტერორისტებმა ბოლო თვეების განმავლობაში სახელმწიფო დაწესებულებებზე უკვე რამდენიმე შეტევა განახორციელეს. კრიმინალურმა ბანდებმა ტერორისტული აქტები განახორციელეს, რომელიც ნებისმიერ კანონიერ ჩარჩოს ცდება. ასეთი ქმედება ვერასოდეს შეგვაშინებს კრიმინალების სასამართლოს წინაშე უნდა წასდნენ. მათ მოქალაქეებისა და ჯარისკაცების მკვლელობის გარდა სხვა მიზანი არ ამოძრავებთ. გარი კასპაროვი პოლიციას უჩივის. მოჭადრაკე აცხადებს, რომ პოლიციელის ცემისა და ხელზეკბენის ფაქტიც არასწორია. შეგახსენებთ, რომ რუსი მოჭადრაკე პანგჯგუ ფუსი რაიოტისადმი მხარდასაჭერ აქციაზე აიყვანეს. 59 წლის მოჭადრაკე მეხო მასკვისთან განაცხადა, რომ ომონის ფორმაში ჩაცმულმა ადამიანებმა ის სასტიკად სცენეს. ჯერ ერთი უკანონოდ დამაკავეს, მეორე ციცრუეა, თითქოს პოლიციას ხელზე უკბინე. მე უბრალოდ მათგან თავის დახსნას ვცდილობდი. ამის დამადასტურებელი კადრებიც არსებობს. მოვითხოვ ექსპერტიზას იმის დასადგენად, თუ ვინ უკბინა პოლიციელს. უმაღლესი სიხშირის კაბელი იაპონიას, მალაიზიას, სინგაპურსა და ფილიპინებს შორის. ახლახან სამოქმედებული 7800 კილომეტრიანი ოპტიკურ ბოჭკოვანი წყალქვეშა სადენი მონაცემებს წამში 40 გიგაბაიტის სიჩქარით გადასცემს, რაც დღეს არსებულზე 3 წამით სწრაფია. 3 მილიწამი კი კომპიუტერისთვის იგივე დროა, რაც ადამიანისთვის 1 საათი.